ჩვენ მოუწოდებთ რუსეთს შეწყვიტოს საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია, გაიყვანოს ჯერ და შეასრულოს 6 პუნქტიანი შეთანხმება. შეთანხმებით გათვალისწინებული ვალდებულებები, ეს განცხადება რამდენიმე საათის წინ შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა გააკეთა. ჰილარი კლინტონმა ვაშინგტონის სრული მხარდაჭერა გამოთქვა საქართველოს სახელმწიფო სტრატეგიის მიმართ, რომელიც ოკუპირებულ ტერიტორიებს უკავშირდება. საქართველოს მდივნის მკაფიო გზავნილები მსოფლიო თანამეგობრობას თავის გამოსვლაში ჰილარი კლინტონმა აქცენტი საქართველოს მხარდაჭერაზე და იმ რეფორმებზეც გაამახვილა, რომელიც ქვეყანაში მიმდინარეობს. და ახლა ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში ჩავთოთ ვაშინგტონის და ჩვენი კორესპონდენტი დავით ნიკურაძე, რომელიც უფრო კონკრეტულად ისაუბრებს დღევანდელ განცხადებებს და შემდეგ უკვე მოვისმენთ თბილისის რეაქციებს, რომელსაც თამარ ბაღაშვილი გვაგვაცნობს. ჩვენი კორესპონდენტები უკვე პირდაპირ ხაზზე არიან. რათა დავიწყოთ ვაშინგტონით, რა რეაქცია მოყვა დღევანდელ განცხადებებს? ეკონომიკის რომ ამ კომისიას აქვს ძალიან სერიოზული დავალებები და მას აქვს სერიოზული აქცენტები აღებული არა მხოლოდ ეკონომიკის პოლიტიკის და უსაფრთხოების შესახებ. ჰილარი კლინტონს როგორც ნახეთ არ გამორჩენია არც ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც არის პრიორიტეტული საქართველოსთვის. ეს არის ნატოში გაწევრიანება, რუსეთთან ურთიერთობა, საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია, არ გამორჩენია არც საქართველოს დამსახურება, საქართველოს მონაწილეობა ISAF-ში და ის მსხვერპლი, რომელსაც იღებს ქართული მხარე და საქართველო ავღანური ოპერაციისთვის. დღევანდელი შეხვედრის შემდეგ მოახერხეთ გასაუბრება საქართველოს საგარეო წყების ხელმძღვანელის მოადგილესთან, რომელმაც ძალიან მნიშვნელოვანი უწოდა დღეს ვაშინგტონში გამართულ სხდომას. როგორც ჩემი კომენტარი ზედმეტიც კი არ გარკვეულ თვალსაზრისით, იმდენად მკაფიო და ყოველთვის მომცველი გამოსვლა იყო, რისაც ჩვენ საქართველოს ხელისუფლებამ ვფიქრობ საქართველოს ან მადლიერია, ისე როგორც ზოგადად საქართველოს მდივნის კლინტონის მხარდაჭერისა საქართველოს მიმართ. კარტი არის სტრატეგიული ინსტრუმენტი, ანუ სტრატეგიული კარტი არის სტრატეგიული ინსტრუმენტი საქართველოსთვის იმამოცანების შესრულებლად, რაც დგას ჩვენი ქვეყნის წინაშე მრავალი წელი. ეს არის დაბრუნება თავისუფალ სამყაროში. შეერთებული შტატები, როგორც ლიდერი თავისუფალ სამყაროში, ბუნებრივად არის პოზიციონირებული სათავეში ამ პროცესზე. ამიტომ შეერთებული შტატებთან ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობა არის, თქვენ მართალი ბრძანდებით, სწორედ ამ ამოცანების მიღწევის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საშუალება. ამით მე არ ვაკრინებ ორმხრივი ურთიერთობის მნიშვნელობას. ეს ქვეყანა იყო და რჩება ჩვენთვის თავარ მხარდამჭერად და მეგობრად იმ საქმეში, რასაც ჰქვია ბრძოლა ჩვენი ქვეყნის საბოლოო დაბრუნების ჩვენ ხელში, ჩვენი სუვერენიტეტის, ჩვენი თავისუფლების დაცვისკენ. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ და ეს იყო გამოხატული, რომ ცალკე მადლიერი ვართ კავოდონ კვინტონის, რომ ჩვენი მხრიდან ამ პარტნიორობაში, ამ კოოპერაციაში გვაქვს ჩვენი წვლილი და ზოგ შემთხვევაში ტრაგიკული მსხვერპლის სახით, რისაც კიდევ ერთხელ უნდა ვისარგებლოთ შემთხვევით და სამძიმარი გამოუცხადოთ ამ დაღუპული საქართველოს ჯარისკაცების გმირების ოჯახებს, რომელმაც საქართველოს სუვერენიტეტს, ჩვენ ეროვნულ ინტერესებს შეწირეს თავი. და სწორედ ეს პროცესი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი იმ ამოცანის მისაღწევ იმ გზაზე, რომელიც არ არის ადვილი, რომელიც მოიწვევს ჩვენ მოთმინებას და რწმენას, მაგრამ ჩვენ ყველანი ვხედავთ, რომ საქართველო ამ გზაზე დგას მყარად და ნაბიჯ-ნაბიჯ მიდის თავისი ამოცანებისკენ. ამერიკა საქართველოს სტრატეგიული თანამშრომლობის შესახებ ხელმოწერილი ჩარჩო ხელშეკრულების შესრულებაზე კომისიის ხდომა დღეს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტში სახელმწიფო მდივანმა ჰილარი კლინტონმა და საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ნიკა გილაურმა გახსნა. შეხვედრაზე სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლების გარდა მოწვეულები იყვნენ ამერიკის სხვადასხვა სამთავრობო უწყების ხელმძღვანელები. მე ნახეთ ხო სახელმწიფო დეპარტამენტში ამერიკის თავდაცვის მდივნის მოადგილე საერთაშორისო უსაფრთხოების საკითხებში ალექსანდრე ვერშპოუ. ჰილარი კლინტონის სიტყვის დამთავრების შემდეგ უკვე კომისიას მიმართა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ნიკა გილაურმა განაცხადა, რომ საქართველოს აქვს ძალიან ამბიციური გეგმა და სერიოზული of state was to deepen and broaden our relationship. მე მომეწეთ მივესალმო პრემიერ-მინისტრს და დელეგაციის წევრებს. ჩვენს რიგით მეორე ყოველწლიურ შეხვედრაზე საქართველოს შეერთებული შტატების სტრატეგიული თანამშრომლობის ქარტის ფარგლებში. ჩემი როგორც სახელმწიფო მდივნის მიზანი იყო ჩვენი ურთიერთობების გაღრმავება და გაფართოება, ასევე საშუალებების მოძიება სტრატეგიული თანამშრომლობის შესახებ დიალოგის პროცესში, რომელიც სცილდება სახელმწიფო მეთაურების, მთავრობის ხელმძღვანელთა დონეზე და ხდება ჩვენი პრაქტიკული მუშაობის ნაწილი. მე და პრემიერი გავაკეთებთ მიმართებს, მაგრამ ძიმე სამუშაოებს ჩვენი ქვეყნების დელეგაციები შეასრულებენ. ჩემთვის დიდი პატივი იყო შეხვედროდი საქართველოს ვიზიტისას პრემიერ-მინისტრს. ასევე ნახე პრეზიდენტის სააკაშვილი ნიუ-იორკში, სადაც ჩვენ განვაგრძეთ კარგი დისკუსია. წინა და დღევანდელმა შეხვედრებმაც დაადასტურა ჩვენ ქვეყნებს შორის არსებული მყარი მეგობრობა. ამერიკის შეერთებული შტატებისა და საქართველოს თანამშრომლობა ეფუძნება საერთო ღირებულებებს და ინტერესებს. ჩვენს მიერ 2009 წლის იანვარში ხელმოწერილი ქარტია ჩვენი ურთიერთობების
ურთიერთობების კიდევ უფრო განვითარებისა და გაღრმავების ფორმატი გახდა. დღეს კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო ჩვენი ვალდებულება იმ სამუშაოების მიმართ, რომელიც მიმართულია საქართველოს უსაფრთხოებისა და განვითარებისკენ. ამერიკის შეერთებული შტატების პოზიცია ურყევია საქართველოს სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ. ეს არის ჩვენი ქარტის მთავარი პრინციპი და ძალზედ მნიშვნელოვანი ჩვენი ორმხრივი ურთიერთობებისთვის. ამერიკის შეერთებული შტატები მხარს უჭერს საქართველოს ნატოში ინტეგრაციას, რაც გათვალისწინებულია ბუქარესტის სამიზე მიღებულ გადაწყვეტილებაშიც. ჩვენ ასევე მყარად ვუჭერთ მხარს საქართველოს ძალისხმევას ყოველწლიურ ეროვნულ პროგრამასთან დაკავშირებით, რომელიც ითვალისწინებს თავდაცვის რეფორმების წინაპლანზე წამოწევას და ნატოსთან თანამშრომლობის კურირებას. ჩვენ ვაგრძელებთ საქართველოს თავდაცვის რეფორმების მხარდაჭერას და თავდაცვის შესაძლებლობების გაუმჯობესებას, ასევე საქართველოს მონაწილეობას ISAF-ის ოპერაციაში ავღანეთში. ჩვენ მადლობას ვუხდით საქართველოს ავღანეთის მისიაში შეტანილი წვლილისთვის. 250 ქართველი ჯარისკაცი ამერიკელი საზღვაო ქვეითების ხარდამხამ მსახურობს ჰელმანდის პროვინციაში. 200 ჯარისკაცი ფრანგების დაქვემდებარებაშია. ისინი ეხმარებიან ავღანელებს უსაფრთხო, სტაბილური და აყვავებული მომავლის შენებაში. ასევე მუშაობენ იმისთვის, რომ ვიყოთ დაცული საერთო საფრთხის ტერორიზმისგან. ჩვენ ძალიან დაგვამწუხრა გასუკვირეს 4 ქართველი ჯარისკაცის დაღუპვამ და იმ სხვებმა, რომელიც ადრეც გაიღეთ. მინდა სამძიმარი და თანაგრძნობა გამოუცხადო ქართველ ხალხს. ეს ჩვენი საერთო მსხვერპლი და დანაკლისია. ჩვენ კვლავაც მოუწოდებთ რუსეთს შეწყვიტოს საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია, გაიყვანოს ჯარი და შეასრულოს 6-პუნქტიანი შეთანხმებით გათვალისწინებული ნაკისრი ვალდებულებები. საქართველომ შეიმუშავა კონსტრუქციული მიდგომა, რომ ეს გამოწვევა დაძლეულ იქნას ჟენევის მოლაპარაკებების გზით. ჩვენ მხარს ვუჭერთ საქართველოს სახელმწიფო სტრატეგიის მიზნებს ოკუპირებულ ტერიტორიებზე და მზად ვართ ამ მნიშვნელოვანი მიზნების მისაღწევად ქმედებების განსახორციელებლად. როგორც ჩვენი ვალდებულებების ნაწილი, რომელიც ითვალისწინებს გახდეს საქართველოს ევროპული ოჯახის წარმატებული ვიენი წევრი, ჩვენ დავაგრძელებთ მუშაობას თქვენთან ერთად ქართული დემოკრატიის გასაძლიერებლად. თავისუფალი არჩევნები, ენერგიული სამოქალაქო საზოგადოება არის მთავრობის ლეგიტიმურობისა და გრძელვადიანი სტაბილურობის წინაპირობა. ასეა შეერთებულ შტატებში და ასევია საქართველოშიც. საქართველოს დემოკრატიამ დიდ პროგრესს მიაღწია ბოლო 7 წლის განმავლობაში. მაისში ჩატარებულმა მუნიციპალურმა არჩევნებმა რეალური ხელშესახები პროგრესი აჩვენა. სამუშაო კიდევ ბევრია პოლიტიკური კონკურენციის, თანხების მოზიდვის, ნდობის საკითხების მოსაგვარებლად, საეჭო ხარვეზების დეტალური შესწავლის ჩათვლით. 2011 წლის საპარლამენტო და 2013-ის საპრეზიდენტო არჩევნებმა უნდა აჩვენოს, რომ საქართველოს დემოკრატია სრულად შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს. ეს იქნება მნიშვნელოვანი როგორც ქართველი ხალხისთვის, ასევე საერთაშორისო გაერთიანებისთვისაც. საქართველოს მიერ მიღწეული პროგრესი კორუფციასთან ბრძოლაში უკვე წარმოადგენს მოდელს ბევრი სხვა ქვეყნისთვის, რომლებიც ცდილობენ მსგავს წარმატებას მიაღწიონ. მოუთმენლად ველით ვითანამშრომლოთ თქვენთან ამ მიზნების მისაღწევად და დაგეხმაროთ სამოქალაქო საზოგადოებასთან და ოპოზიციურ ჯგუფებთან მუშაობის გაგრძელებაში დემოკრატიის გასაძლიერებლად. საკონსტიტუციო რეფორმა უმნიშვნელოვანესი გამოწვევა, რომლის წინაშეც საქართველო დღეს დგას. ეს არის შესაძლებლობა ქართველებისთვის განაგრძოთ ჩენება იმის საფუძველზე, რასაც ვარდების რევოლუციის შემდეგ მიაღწიეთ. იმას გამოთქვამ, საქართველოს პარლამენტი ამ შესაძლებლობას გამოიყენებს, როდესაც დაასრულებს საკონსტიტუციო რეფორმის პაკეტის განხილვას. ამერიკის შეერთებული შტატები მხარს უჭერს ვენეციის კომისიის რეკომენდაციებს, რომელიც ითვალისწინებს ურთიერთბალანსის სისტემის გაძლიერებას და მზად ვართ შეძლების დაგვარად დაგეხმაროთ. ჩვენთვის ეს თანამშრომლობა ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ზრუნავთ საქართველოს უსაფრთხოებაზე, დემოკრატიაზე. ჩვენ მხარს უჭერთ ქართველი ხალხის მისწრაფებას უკეთესი მომავლის ასაშენებლად და ვაფასებთ, რომ შესაძლებლობა გვაქვს დავაძლიეროთ ჩვენი მჭიდრო ურთიერთობები როგორც სამთავრობო დონეზე, ასევე ჩვენს ხალხებს შორის. ჩვენ მხარს უჭერთ იმ ცვლილებებს, რომელიც საქართველოში ხდება. ეს დაგვეხმარება რეკომენდაცია მიეცეთ ჩვენს ხალხს აქ ამერიკაში, მათ შორის ინვესტორებს, რომ უფრო ახლოს გაიცნონ საქართველო როგორც მოდელი რეფორმების გატარებაში. First of all, I would like to thank you personally for supporting Georgia. მადლობას გიხდით ამ თულ პერიოდში საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის მხარდაჭერისთვის საერთაშორისო არენაზე. გასული 2 წელი ქართული ეკონომიკისთვის საკმაოდ რთული იყო. მიმდინარეობს აღდგენითი პროცესი, რაც ორმა ძირითადმა მიზეზმა განაპირობა. ესაა საერთაშორისო ინსტიტუტების და ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსური მხარდაჭერა, განსაკუთრებით ინფრასტრუქტურულ პროექტებში, რაც აძლევს საქართველოს დამატებით ბიჭს გახდეს რეგიონში ერთ-ერთი ცენტრი. მეორე ის რეფორმებია, რომელსაც საქართველოს
მოგვარება ბოლო 4 წლის განმავლობაში ახორციელებს საქართველოს მოდელია რეფორმების კუთხით ამ რეგიონში, რომელიც დღესაც პოსტსაბჭოურად აზროვნებს. საჭიროა დამატებითი ნაბიჯების გადადგმა, ჩვენ ვიცით, რასაც ვაკეთებ და ჩვენდება მხარდაჭერა ეკონომიკის განათლების და უსაფრთხოების საკითხებში. მომავალ წელს ვაპირებ დამატებით რეფორმების განხორციელებას ინფრასტრუქტურასა და განათლების სფეროში. საუბარია ამერიკული უნივერსიტეტის შესაძლო დაფუძნებაზე, რომელიც გახდება საგანმანათლებლო და სამეცნიერო ცენტრი არამარტო საქართველოსთვის, არამედ მთელი რეგიონისთვის. ჩვენთვის ასევე მნიშვნელოვანია ინფრასტრუქტურული რეფორმები. საქართველო გახდა რეგიონის ენერგოცენტრი. უამრავი მილსადენი გადის საქართველოს ტერიტორიაზე, აღმოსავლეთიდან, დასავლეთიდან, ჩრდილოეთიდან, სამხრეთისკენ. ამ მნიშვნელოვანი პოლიტიკური განაცხადებით გაჯერებული მოხსენების შემდეგ ჰილარი კლინტონმა სამუშაო ჯგუფები მარტო დატოვა და მოუწოდა მათ, რომ აქტიურად ემუშავა. დღეს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტში ჩატარდა ენერგეტიკული და ეკონომიკური სესიების კომისიის, სადაც კონკრეტულად იყო განხილული ბიზნეს კლიმატის გაუმჯობესების, ენერგეტიკული და ტრანსპორტის საკითხები. დაახლოებით 2 საათში საქართველოს პრემიერ-მინისტრს დაეწყება შეხვედრები ამერიკის კონგრესში, სადაც არის დაგეგმილი შეხვედრა რამდენიმე სენატორთან, მათ შორის სენატორ რიჩარდ ლუგართან, საგარეო ურთიერთობათა კომიტეტიდან. მოგვიანებით გაიმართება შეხვედრა საერთაშორისო სავალუტო ფონდის ხელმძღვანელობასთან, საღამოს კი იგეგმება მიღება, რომელსაც სახელმწიფო მდივნის მოადგილე ფილიპ გორდონი უნდა დაესწროს. ესკო დავით ნიკურაძე ვაშინგტონიდან, მადლობა.